როგორც იქნა დადგა ეს დღე და პირადად გავიცანით ერთმანეთი. დარწმუნებული ვარ, კარგი საღამო გამოგვივა. მეც ძალიან მიხარია შენი ახლოდან გაცნობა. იმისთვის, რომ უკეთ გავიცნოთ ერთმანეთი, შენთან რამოდენიმე კითხვა მაქვს. შენი აზრი მაინტერესებს. ოჯახში ვინ უნდა იყოს? ლიდერი და უფროსი, ჰა? რას ქვია ოჯახში ვინ უნდა იყოს უფროსი? ოჯახში უნდა იყოს ურთიერთგაგება, პატივისცემა და გენდერული თანასწორობა. აბა, და ალკოჰოლთან და სიგარეტთან როგორი დამოკიდებულების ხარ? არა, არც სიგარეტი და არც ალკოჰოლი არ მიზიდავს. უფრო აქტიური ცხოვრების წესი და სპორტით ვარ დაკავებული. ძალიან მაინტერესებს შენი შემოსავლები და ფინანსური მდგომარეობა. მაქვს ძალიან მაგარი შემოსავალი, კარგი მანქანა და კარგი სახლი. იცი რა? პირდაპირ მინდა გითხრა, გაოცებული ვარ. არც მეგონა შენნაირი მამაკაცები კიდე თუ შემორჩა დღეს-დღეისობით საქართველოში. უფრო კონკრეტულად მინდა რომ მომიყვე შენი სამსახურის შესახებ. მაინტერესებს რა პროფესიის. არ გაინძრე? ფეხზე კოღო გაზის.